სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ 2023 წელს ჩატარებული აუდიტების შედეგად გამოვლენილი დარღვევების ჯამურმა მოცულობამ 21.2 მილიონი ლარი შეადგინა. უწყების ინფორმაციით აღნიშნული ძირითადად საბიუჯეტო რესურსების არაეფექტიანი, არაეკონომიური და არამიზნობრივი გამოყენების შემთხვევებია და არ მოიცავს აღრიცხვა ანგარიშგების მიმართულებით იდენტიფიცირებულ ნაკლოვანებებს. სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ყოველწლიური ანგარიშის თანახმად, რომელიც პარლამენტს უკვე წარედგინა, თემაზე ანუკა ჯოხაძე გვერდება აუდიტის 2023 წლის ანგარიშთან ამონარიდებით, ანუკა რა წერი აუდიტის 2023 წლის ანგარიში, სად ფიქსირდება ყველაზე მეტი დარღვევა? ეკა 2023 წელს სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა ჩაატარა ჯამში 51 აუდიტი და ჯამურად დაფარა 20 მილიარდ ლარზე მეტი. აუდიტის ცნობით დღესასყიდვების მართვის პროცესი ნაკლოვანებებით მიმდინარეობს ქვეყანაში შესყიდვების თითქმის ყველა ეტაპზე და მოიცავს ხარვეზებს როგორც საწყის, ასევე საჭიროების იდენტიფიცირებისა და ბაზრის კვლევის, ასევე სატენდერო პროცედურების ხელშეკრულების მართვის, სამუშაოების ზედამხედველობა და მიღება ჩაბარების განხორციელების ეტაპებზე. სამსახურის შეფასებით აღნიშნული ნაკლოვანებები წარმოშობს საბიუჯეტო სახსრების არაეკონომიური, არაპროდუქტიული და არაეფექტიანი განკარგვის რისკებს. ანუკა წლების განმავლობაში აუდიტის სამსახურის ანგარიშებში ხდება სხვადასხვა მუნიციპალიტეტის მხრიდან გამოცხადებული ტენდერები, სადაც ხარვეზებია. 2023 წლის ანგარიში ამ მიმართულებით, რომელიც მუნიციპალიტეტი იყო გამორჩეული, რა წერია მოკლედ ამ მიმართულებით? ეკა დარღვევების შინაარსი შეგვიძლია ვთქვათ, რომ წლიდან წლამდე მაინც არ იცვლება. მაგალითად, ახალქალაქის მუნიციპალიტეტში ინფრასტრუქტურული ობიექტების არასათანადო დაგეგმვის შედეგად შესაბამისი ინფრასტრუქტურა დღესაც უფუნქციო და არის დარჩენილი. საუბარია დაახლოებით 5 ობიექტზე. ინოცმინდის მუნიციპალიტეტში კი ინფრასტრუქტურული პროექტების დაგეგმვაში არსებული ხარვეზების შედეგად არაეფექტიანად დაიხარჯა 104.000 ლარზე მეტი. ზოგიერთი ინფრასტრუქტურული პროექტი არაა დასრულებული და მოსახლეობა მას ვერ იყენებს. ასევე მაგალითად რიგ მუნიციპალიტეტებში შესყიდვების გამოცხადებამდე არ ხდებოდა ბაზრის კვლევის ჩატარება. ფასები კი გასულ წლებში მიღებული მომსახურების საფუძველზე იყო მიღებული, რაც საბოლოო ჯამში არარელევანტური იყო. სახელმწიფო შესყიდვების დაგეგმვის დროს შემსყიდველი ორგანიზაციების მიერ რიგ შემთხვევაში ბაზრის კვლევა სათანადოდ არ არის ჩატარებული. რიგ შემთხვევებში შესყიდვის სავარაუდო ფასი განსაზღვრულია გასულ წელს მსგავსი მომსახურების შესყიდვის ფასის შესაბამისად, თუმცა შესყიდვის ვადის გათვალისწინებით აღნიშნული კვლევა არავალიდურია. 2022 წელს 418 შემდგარი ტენდერიდან 75-ის შემთხვევაში დაფიქსირდა 20%-იანი და მეტი ფასის შემცირება. კერძოდ განხორციელებულ ტენდერებში შესყიდვების ჯამური სავარაუდო ღირებულება შემცირდა 13.500.000 ლარით. ამასთანავე სახელმწიფო შესყიდვების მართვაში არსებული ნაკლოვანებებისა და შიდა კონტროლის სისუსტის გამო ხარჯავი დაწესებულებების მიერ სახელმწიფო შესყიდვების მოსამზადებელი სამუშაოების დროს რიგ შემთხვევაში სათანადოდ არ ხდება არსებული რისკების შეფასება, რამაც ინფრასტრუქტურული პროექტების დადგენილ დროში შეუსრულებლობა გამოიწვია. რაც შეეხება საბიუჯეტო სახსრების არაეფექტიან ხარჯოს ჩატარებული აუდიტების შედეგად გამოვლენილი საბიუჯეტო რესურსების მართვასთან დაკავშირებული ნაკლოვანებები ძირითადად მოიცავს საჯარო უწყებების მიერ ბიუჯეტის არარაციონალურად და არამიზნობრივად გამოყენების შემთხვევებს. აქაც ტრადიციულად გვხვდება საჯარო უწყებებში საწვევის ხარჯებთან მიმართებით აღმოჩენილი ხარვეზები, ასევე ბიუჯეტიდან დაიხარჯა თანხები შესაბამისი ინფრასტრუქტურის მოწყობისთვის, რომელიც დღეს მაინც უფუნქციოა. მაგალითად, 2021 წელს სოფელ ვეჯინში ტურისტების მომსახურებისთვის მოეწყო ობიექტი ღირებულებით 38.400 სელარი. ობიექტი არ ფუნქციონირებს და მისი ექსპლუატაციისთვის საჭირო დამატებითი სამუშაოების შესრულება. ასევე 2022 წელს სოფელ კოლაკში მოეწყო სკვერი ღირებულებით 19.000 სელარი. ობიექტი მდებარეობს დაუსახლებელ ადგილას სოფლიდან მოშორებით და მოსახლეობა ვერ იყენებს. ასევე მუნიციპალიტეტებისთვის მნიშვნელოვან გამოწვევად რჩება დასუფთავების მოსაკრებლის ადმინისტრირება. კერძოდ 2023 წელს აუდიტის სამსახურის მიერ შესწავლილი 13 მუნიციპალიტეტიდან 11-ის შემთხვევაში 9 იურიდიული და ფიზიკური პირების მიერ 2021-22 წლებში გადაუხდელმა დასუფთავების მოსაკრებელმა ჯამურად 1.400.000 ლარი შეადგინა. თუმცა მიღმა ამისა სასამართლოში გამოუცხადებლობის გამოც არაერთხელ მოხდა საჯარო უწყებების მხრიდან საბიუჯეტო თანხების არამიზნობრივი ხარჯვა. სასამართლო დავის მიმდინარეობისას ნინოწმინდის მუნიციპალიტეტის პასუხისმგებელი პირები არ გამოცხადდნენ სასამართლოში, რითაც მუნიციპალიტეტმა დაკარგა საკუთარი ინტერესების დაცვის შესაძლებლობა. სასამართლომ მიიღო დაუსწრებელი გადაწყვეტილება და მერიას დაეკისრა მიმწოდებლისთვის 19.500 ლარის გადახდა. სასამართლო დავის მიმდინარეობისას გარდაბნის მუნიციპალიტეტის მიერ საპროცესო ვალდებულებების შეუსრულებლობის გამო სასამართლომ მტკიცებულებათა გამოკვლევისა და შეფასების გარეშე მიიღო დაუსწრებელი გადაწყვეტილება, რითაც მერიას დაეკისრა მიმწოდებლისთვის 520.000 ლარის გადახდა.
და ბოლოს აუდიტის ანგარიში მოხდა უფენეტის აუდიტის დოკუმენტით სამსახური მიიჩნევს რომ პროექტი რომელსაც ქვეყანაში ინტერნეტზე ხელმისაწვდომობა უნდა გაეზარდა ხარვეზებს შეიცავს აუდიტის სამსახურის ინფორმაციით სამიზნე გეოგრაფიული არეალის შერჩევის კრიტერიუმი ამ შემთხვევაში ეყრდნობა მოძველებულ ინფორმაციას და ვერ ასახავს მიმდინარე მდგომარეობას შესაბამისად მათი შეფასებით პროგრამის ფარგლებს გარეთ რჩებიან ისეთი დასახლებული პუნქტები რომლებიც დადგენილების თანახმად აკმაყოფილებენ შესაბამის კრიტერიუმებს Audit-ის პერიოდში ინტერპროვაიდერების მხრიდან პროგრამით დაინტერესება არ იყო მაღალი. არსებობს რისკი იმისა, რომ აღნიშნული გარემოება აქტუალური იქნება პროგრამის დასრულებისთვის. ვინაიდან დაგეგმვის ეტაპზე სათანადოდ არ შეფასებულა პროვაიდერების საჭიროებები და არ მომხდარა იმ მინიმალური პირობების იდენტიფიცირება, რომლის შემთხვევაშიც კერძო ოპერატორები იქნებოდნენ დაინტერესებულნი აღნიშნულ დასახლებულ პუნქტებში მომსახურების მიწოდებით. სამომავლოდ სამიზნე გეოგრაფიულ არეალებში ინტერნეტ პროვაიდერების მოზიდვა დაინტერესების მიზნით განიხილოს ინტერნეტ პროვაიდერებთან და ფართოზოლოვანი ინტერნეტის პოტენციურ მომხმარებლებთან ერთად იმ პირობების იდენტიფიცირების შესაძლებლობა მაგალითად მოსალოდნელი მოთხოვნა კონკრეტულ ინტერნეტ პაკეტებზე სავარაუდო ფასთან ნუსხა მომსახურებაში ჩართვის მსურველი იურიდიული პირების რაოდენობა და სხვა რომელიც ხელს შეუწყობს პროგრამის ფარგლებში შექმნილი ინფრასტრუქტურის გამოყენებას Audit-ის სამსახურის მხრიდან ჩატარებული 51 აუდიტიდან 15 ფინანსური, 26 შესაბამისობისა და 10 ეფექტიანობის აუდიტი იყო. ასევე აუდიტების შედეგად ჯამურად, როგორც მანამდე ვახსენებთ, 21.2 მილიონი ლარის დარღვევები გამოვლინდა, საიდანაც 8.9 მილიონი ლარი საჯარო უწყებებიდან. უწყებების მხრიდან ბიუჯეტის არაეფექტიან მართვას უკავშირდებოდა 1.600 ლარის დარღვევა გამოვლინდა აქტივების მართვის მიმართულებით, ხოლო 10.8 მილიონი ლარი შესყიდვების მართვასთან დაკავშირებულ დარღვევებს ეხებოდა. Audit-ის სამსახურის ყოველწლიური ანგარიში პარლამენტს უკვე წარედგინა. Მადლობა, ეს ანუკა ჯოხაძე იყო, რომელმაც Audit-ის სამსახურის ანგარიში გაგვაცნო 2023 წლის